მშვიდობა ყველას მეგობრებო. დღეს მიდალ მოგვაფათ ერთი თხოვნით და რა თქმა უნდა თხოვნა არ არის ეს მხოლოდ ყველა საქმე არის. ყველა კეთილად ჩაერთობა ჩაერთობით ამ თუ ჩაერთვებით ამ ქველმოქმედებაში სავარაუდოდ ეს არის საბავშვო საკითხი. Შემომიაცდით. Მე არ მიყვარს ხოლმე ჩემი თავის რეკლამების კეთება, მაგრამ მინდა გახსენოთ, რომ მე ასევე წიგნის ავტორიც ვარ და აი ამ წიგნის ავტორი ვარ, მეგობრებო. ეს არის საბავშვო წიგნი არ ვიცელა. რა თქმა უნდა, ამ არ ვიცელას თავისებური ისტორია გააჩნია. Თუ როგორ შეიქმნა, ვინ შექმნა, რანაირად შევქმენით და რისთვის შევქმენით პირველ რიგში. Კიდე განახებთ, ეს არის წიგნი, რომელიც მე და ჩემმა ბიჭმა შევქმნით და შემდეგ ჩემი დედაშვილი დაგვეხმარა ამაში, რომ შეგვექმნა არაჩვეულებრივი ილუსტრაციები. ახლა გასწორებთ მე რამდენიმე ილუსტრაციას, აი ნახეთ, ეს არის არ ვიცელა, არის ერთი პატარა ძაღლუკა, რომელსაც მერე ისტორია შეექმნება და აი ამ ისტორიაზე ბავშვებს ბევრი კითხვა უჩნდებათ ხოლმე. ვისაც წაუკითხე, ძალიან მოეწონა. სხვათა შორის 8-9 წლის ბავშვები ძალიან სიამოვნებით კითხულობენ და ბევრ კითხვებსაც სვავენ. ეხლა რატო შეიქმნა ეს წიგნი, მეგობრებო? ეს წიგნი შეიქმნა იმისათვის, რომ ჩემი ბიჭი, რომელიც ძალიან კრეატიულია და რომელსაც შეუძლია ძალიან კარგი ფანტაზია, რომელსაც აქვს კარგი ფანტაზიის უნარი და რომელთან ერთადაც ჩვენ ზღაპრებს ვიგონებდით, ეს ნამდვილად ზღაპარი არ არის, მაგრამ ეს არის ისტორია, რაღაცა პატარა, რა ქვია, ამბავი, მოყოლილი ამბავი, რომელიც ჩვენ სოფელში ასევე ამ სახის მაგვარი პატარა ცუგები დარბოდნენ და ჩვენ შევქმნით მერე ამას ისტორია, რომ რა მოუვათ მერე ამ ცუგებს, უფრო სწორედ ერთ-ერთ მათგანს, რომელსაც პატრონი დაარქმევს არ ვიცელას. ეხლა რას შეეხება ამ არ ვიცელას, მეგობრებო? ეს არის 4 წლიდან, აი აქ 4 წლიდან არის, როდესაც ეს წიგნი შევქმენით საბოლოოდ. 1 წელი დაგვჭირდა ჩვენ ამ წიგნის შექმნაზე და რატო ეხლა გეტყვით. ჯერ ტექსტი უნდა დაწერილიყო, ტექსტ თავისი მომზადება სჭირდებოდა, ბევრი ვიფიქრეთ, განვითარების მხრივ, ანუ ამბის განვითარების მხრივ, არც თუ ისე ადვილია, როგორც წიგნი ისე შევკრათ ესა თუ ის ამბავი. მაგრამ, მეგობრებო, როდესაც ჩვენ ტექსტი, როგორც იქნა საბოლოოდ, გადავწყვიტეთ თუ როგორ უნდა შეკრულიყო ეს ამბავი და მოყოლილიყო ეს ამბავი, შემდეგ გაჩნდა კითხვა, ვინ გააკეთებს ილუსტრაციებს, ხო? აქ არის 22 არაჩვეულებრივი ილუსტრაცია საბავშვო და ჩვენ დაუკავშირდით ნათესავს, დეიდაშვილს, რომელიც მხატვარია და მან პირველად იმუშავა ასეთ ილუსტრაციებზე და მისი გამოცდილებიდან გამომდინარე ეს მისი პირველი გამოცდილება იყო და ძალიან მოეწონა მასაც ეს გამოცდილება. მაგრამ ეხლა რაშია საქმე? როდესაც ჩვენ ეს წიგნი გამოვეცით, მეგობრებო, 2021 წელს გამოვეცით, მაშინ ვიწყებით ეკლესიის გაკეთებას ჩვენთან აქ ასურეთში. აი დაახლოებით გაჩვენებთ, აი იმ გორაზე, აი ამ გორაზე, აი ამ გორის ქვემოთ არის ძველი ეკლესია, რომელსაც სჭირდება რესტავრაცია და ვიფიქრეთ, რომ მოდი ესეთი საქველმოქმედო რაღაც გავაკეთოთ და გავაკეთოთ ისე, რომ ეს წიგნი კი არ გავყიდოთ, არამედ საქველმოქმედოდ გავცეთ და შემოწირული თანხა ამ ეკლესიის მშენებლობას მოვახმაროთ და რა თქმა უნდა ჩვენ ილუსტრაციების შემქმნელიც ნინო დევაძე დაგვეთანხმა ამ გადაწყვეტილებაში და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს გავაკეთოთ. მაგრამ მოხდა ესეთი რამ, რომ შემდეგ შევჩერდით ამ ეკლესიის გაკეთებაზე, იმიტომ რომ ამ ეკლესიას გამოუჩნდა სხვა ადამიანი, რომელსაც უნდოდა გაკეთება, მაგრამ ვერ გააკეთა დღემდე და გადავწყვეტეთ, რომ მოდი ერთობლივად გავაკეთოთ. მაგრამ არ გამოვიდა ეს ერთობლივი, ეს წიგნიც ესე დარჩა ჩემთან და ვისაც გსურთ,
საქველმოქმედო საკითხი, რომელზეც ახლა დავიწყეთ, ისევ გავააქტიურეთ ეს საქველმოქმედო ეკლესიის რესტავრაცია. ეკლესია არ არის, ეს სალოცავია, თუმცა ეკლესია ეწოდება, ძველებური ეკლესია არის, მე-17 საუკუნით დათარიღებული ჯერჯერობით. ამ ეკლესიას, მეგობრებო, ამ სალოცავს ვაკეთებთ მე და ჩემი მეუღლე პირადად, ჩვენი ხელებით და ჩვენი ხარჯებით. და თუ თქვენ შემოგვიერთდებით ქველმოქმედებაში, მე რა თქმა უნდა ვიდეოებსაც დავდებ თუ რას გავაკეთებთ ყოველდღიურად, ეხლა რომ დათბება. და რა თქმა უნდა მასალებით შესყიდული გვაქვს, ჩვენ აგური გვაქვს შესყიდული, რა თქმა უნდა ისიც თავისი თანხა დაჭდა. რატო ვაკეთებთ ეხლა ამ სალოცავს, იცით მეგობრებო? ამასაც თავისი ისტორია აქვს და მოგიყვებით ამასაც. თუ თქვენ გინდათ რომ შემოგვიერთდეთ და ეს წიგნი მიიღოთ ბავშვებისთვის, ან გააჩუქოთ ბავშვებზე, თქვენ ნათესავებზე, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დამიკავშირდეს და უბრალოდ მითხრას, რომ ერთი წიგნი მინდა. მე რა თქმა უნდა თანხაზე არ დაგიწყებ ლაპარაკს, უბრალოდ შენს ბანკის ნომერს დაგირთავთ და რამდენიც გინდათ იმდენი გადმორიცხეთ. ამაზე არ არის საუბარი, თუ რამდენად შევისყიდო და რა ღირს. ეს კითხვა მე არ მიყვარს. თქვენ რამდენიც გინდათ იმდენი შეგიძლიათ, იმდენით მოგვეშველოთ ჩვენ ამ ეკლესიის სალოცავის გაკეთებაში. ეხლა რატომ მინდა ეს სალოცავი გავაკეთო, დავუბრუნდეთ. მეგობრებო, ამ სალოცავს თავისი ისტორია აქვს და როდესაც ეს ეკლესია სალოცავი აღმოაჩინეს, აქ ერთ-ერთი ჩვენი სოფლის მოსახლემ, ეხლა გარდაცვლილია უკვე, აღმოაჩინა, რომ ეს იყო ძველი ეკლესია, ანუ რაღაც ნანგრევი იყო დარჩენილი და აქ ხალხი მიდიოდა და კლავდა საკლავს და ასე შემდეგ. და ამ ადამიანმა გვითხრა ჩვენ, რომ ეს არის ეკლესია და შეგიძლიათ ეკლესია გააკეთოთ, ანუ სხვაგან კი არ წახვიდეთ სადმე დასაკლავად, საკლავის შესაწირად, არამედ აქვე შეგიძლიათ ახვიდეთ და ამ ეკლესიაზე შეწიროთ, თუ გინდათ რაიმე სახის შეწირვა, ხო? რა თქმა უნდა, მე შეწირებს და სისხლის ხვრას არ ვეთანხმები, მაგრამ ესე დამკვიდრა, რომ სოფლის მოსახლეობა ადის წმინდა გიორგის ეკლესიაზე და იქ შესაწირს წირავს. როდესაც მამაჩემი იყო გამგებლის მოადგილე, მან თავის თავზე აიღო ის პასუხისმგებლობა, რომ ეს ეკლესია, აი ეს ნანგრევები, რაც ჩანდა, გამოესუფთავებინა, საძირკველი გამოეჩინა და ზედ დააშენა ეკლესია, რომელიც ამ ქვებს, ანუ ამ საძირკველს გადაარჩენდა. და ესეც მოხდა, რომ მართლაც შეძლო, როგორც შეეძლო, ისე გააკეთა. ჩვენი სოფლის ბიჭები მოიხმარა, რა თქმა უნდა, კი არ მოიხმარა, მოიშველია, ყველა მხარში დაუდგა. და მერე ისე მოხდა, რომ როდესაც ეს დაასრულეს ბლოკებით, მოხსნეს მამაჩემი თავის პოსტი, რა ქვია მაგას, თანამდებობიდან და ვეღარ დაასრულა მამაჩემმა ეს ეკლესია და ესე გავიდა ამდენი წელი. და მამაჩემი რომ გარდაიცვალა ბოლო წლებში, რატომღაც ისევ დაიწყო ამ ეკლესიაზე მუშაობა და უნდოდა რომ დაესრულებინა და ვერ შეძლო, იმიტომ რომ თავისი ჯანმრთელობა ხელს არ უწყობდა და ასე შემდეგ. და მოხდა ისე, რომ მამაჩემის შვილი ვარ და გული შემტკივა იმაზე, რომ ვერ დაასრულა მამაჩემმა ეს ეკლესია, ამ ეკლესიის დამთავრება. მე სურათებსაც ჩაგიგდებთ რა ეკლესიაზე არის საუბარი და მოვისურვე მე, რომ ეს ეკლესია დავამთავრო, რადგან მისი მემკვიდრე ვარ, ერთი სიტყვით რა. და ეს იყო და ეს. აქ სხვა ინტერესები არ მაქვს მე, მეგობრებო, თუ გონიათ რომ რაღაცა ინტერესები მაქვს, არანაირი ინტერესი, აი ხო გითხარით, რომ თქვენ ვინც ყურს, თვალყურს ადევნებით ჩემს ვიდეოებს, აქ სოფელში აქაც გამაჩერეს, მაგრამ მე ისე მოხდა, რომ თვითონვე მომკითხეს, რომ რატო არაფერს არ აკეთებო და ეხლა ისევ დავიწყე. ანუ ხდებით, გამაჩერეს იმიტომ, რომ ჩვენ გავაკეთებთ, მე ვერ გააკეთეს, მე ისე მომკითხეს, შე რატო არაფერს არ აკეთებო და ეხლა უთხარი, რომ მე თქვი თავი გამანებეთ ეხლა თქვენ, მე არავინ არაფერი აღარ მითხრას, მე დავასრულებ ამ ეკლესიას. ანუ მე არაფერი არ შემიძლია, ხელები, რა ქვია მაგას, ხელები შედა ჩაირთო ისე, მაგრამ მე შემიძლია ორგანიზაცია. ჩემი მეუღლე არის
არაჩვეულებრივი ხელ, ანუ შეუძლია ხელ ხელოსნობა გამოსდის კარგად და ხელოვანი არის ჩემი მეუღლე და ჩვენი ძალებით და ჩვენი გემოვნებით გავაკეთებთ ამ ეკლესიას და არ გიგონოთ რომ ამას ისე ვაკეთებთ და დაუკითხავთ. Მე ნებართვა ავიღე мама გიორგი რა გვარია мама გიორგი ახლა ვიგეთყვით სხვათა შორის დამკაბადონებელის გვარი აქვს და ამიტომ დამამახსოვრდა ფეიქრიშვილისგან мама გიორგი ფეიქრიშვილისგან ნებართვა ავიღე და კურთხევა ავიღე რომ ეს ეკლესია უნდა დავამთავრო მე და ამიტომ არავის გეგონოთ რომ თავნებად რაღაცას ვაკეთებ ყველას დავუცადე ვინ რას გააკეთებდა და რო ვერაფერი ვერ გააკეთეს და ისევ რომ მე მომდგნენ ავდექი და ეხლა ისევ გავააქტიურე ეს საკითხი. ზამთარმა ხელი შეგუშალა, იმიტომ რომ ყინვებია და ყინვების დროს აზრი არა აქ რამე გააკეთო. ეხლა გაზაფხული მოდის და ჩვენ ეს ამ სალოცავის დამთავრება გვინდა მეგობრებო და თქვენც თუ მხარში დაგვიდგებით, შეგიძლიათ მომწეროთ ამ წიგნის მსურველები, რომლებიც ხართ. საბავშვო წიგნია 4-ის ზემოთ, 4 წლის ზემოთ. მომწერეთ რომ მსურს წიგნი და როგორც გითხარით მე ამ წიგს გამოგიგზავნით და თან ჩავუდებ ანუ რეკვიზიტებს ჩემი ბანკის რეკვიზიტებს და რამდენსაც გინდათ იმდეს გადმორიცხავთ უბრალოდ ეს არის ქველმოქმედება ასე რომ მეგობრებო ყველასგან გამეხარება თუ თქვენ გვერდში დაგვიდგებით მე და ჩემს მეუღლეს აი ჩემს მეუღლესაც გალაპარაკებთ ერთი წუთი ზის მოდი რა მოდი არის ერთი ორი სიტყვა თქვი ახლა ამაზე რა. ამ ციგნებზე? ხო. ეს არის თაკო და ნიკოლოსის ციგნი. ერთად აკეთებდნენ ისტორია და ილუსტრაცია აკეთებდა ბიძაშვილს თუ რა ქვია? დეიდაშვილს. ძალიან ლამაზი ციგნი გამოვიდა. აჰა. და და რისთვის გავაკეთეთ ახლა ის წვი? ჩვენ ვაკეთებთ ეკლესიასთვის. აი სალოცავისთვის. ო ავაშენო და რო ადგენეს აღდგეს. ადგეს სალოცავი. ხო. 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 ხო, ახლა მე გავაცანი მეგობრებს, რომ თუ სურთ დაგვეხმარებიან ფინანსურად, რა თქმა უნდა. თუ გინდათ, ასევე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ მშენებლობაში. ანუ ვისაც გეხერხებათ ხელობა და გინდათ მიიღოთ მონაწილეობა, დაგვიკავშირდით და ჩვენ ახლა რომ დაიწყება და გამოთვლება ყოველდღიურად ეს ლაივს ჩავრთავ და ჩემს მეუღლეს იქ რომ იმუშავებს, გადაუღებ, მეც გავაკეთებ იქ რაღაცებს. ასევე გვერდი არის აქ შექმნილი წინა გიორგის სალოცავი ჩავაგდებ ლინკს ლინკ ჩავაგდებთ გადადით იქ სურათებიც არის როგორ დღეში არის ეს სალოცავი და რანაირი სალოცავია და როგორი სალოცავია უბრალოდ ჩვენი წინაპრები საპატივცემულოდ რომ ეს ეკლესია სალოცავი ისევ აღდგეს იქ რა თქმა უნდა ქვებიც იპოვეს ქვები სადაც აწერია ვინ არის დაკრძალული და აქ არიან საინტერესო იქნება იმ ხალხისთვის, ვინც იარალაშვილები არიან. აქ არიან ქეთევან და ზურაბ იარალაშვილები დაკრძალული, რომლის ნაწერიც არის მე-17 საუკუნით დათარიღებული და ვისაც გაინტერესებს თუ საიდან როგორ მოხდნენ იარალაშვილები აი ამ კუთხეში, შეგიძლიათ ასევე ამოხვიდეთ ეკლესიაზე და ნახოთ რომ მართლაც წერია რომ ქეთევან და ზურაბ იარალაშვილები არიან აქ დაკრძალული ეკლესიაში. თვითონ სალოცავში. სალოცავში არიან თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ეს დიდი უშველებელი ქვები იქ დევს თვითონ სალოცავში. რაც შეეხება საინტერესო რა არის, იცით, როდესაც мама ჩემი იქ მუშაობდა და გათხარეს ის ადგილი, სადაც თქვა დანგრეული რაც იყო იქ ქვები ხო დაიყარა და საძირკველი რომ გამოჩნდა ეს ქვები რომ გამოჩნდა, ხო? ამოიკითხეს რომ აქ ზურაბ და ქეთევან იარალაშვილები არიან დაკრძალული და ეხა უნდა გაკაიფოთ მეთქი ეს უნდა მეთქვა მაგრამ რაღაცა ჟარგონულია მაგრამ მოდი გეტყვით ესენ რაც კიდეთ ის დაარქვით როდესაც мама ჩემა ეს ქვები ნახა გასაკვირი ის იყო რომ
Mami da ce-mi scuia Ketevani, da mama ce-mi scuia Zurabi. Ho, s-a interesat, ho, da, iar la șule biarian, iseni, da mama ce-mi da, mami da ce-mi are, nina s-ar izaebi. Ho, da, dam tchueva, da, dam tchueva, bis arbjera, magram, es ragansa, zmivanișne, strom, es sakmerat, mama ce-mi da, itzho, mtlad urigo arico. Da მეორე რაც შეეხება ის რომ ჩემი დამოკიდებულება სალოცავის მიმართ არის ძალიან ფაქიზი მე ყველა სალოცავ ადგილს პატივს ვცემ სადაც ჩვენ წინაპრებს სალოცავი დაუდგავთ იმიტომ რომ იქ არის ენერგეტიკული ველი არაჩვეულებრივი იქ ადამიანს შეუძლია განიკურნოს კიდევაც მხოლოდ იქ ჯდომით ამიტომ ყველა სალოცავი სადაც სოფელში არსებობს ყველა სალოცავი მე კიდევ ერთი სალოცავი ვნახე აქ რომელიც ჯერ მიწიდან არ ამოთხრილა მაგრამ ის სალოცავი დგას და ალბათ იმასაც გავაკეთებინებთ ოღონდ ის მე არქეოლოგებმა უნდა გააკეთონ უბრალოდ ჩვენი პატივისცემა ჩვენი წინაპრების მიმართ ესეც უნდა გამოიხატოს და ყველას მადლობელი დაგჭებით თუ კი თქვენ მხარში დაგვიდგებით ეხლა დაგემშვიდობებით მეგობრებო და გისურვებთ Bednier dress.